Mogę salmy bać zemšieri nini. Zemšieri. Ja bych chciała go mógł tam też lokację, wajmy macie, ale ich ma urobić. Ale sebo. Chodzi? Coś trochę mówi, to mi nie ma tylko jedno. A u matci Maria dano sartawi. Fasino chmazeli smy si dron dron. Tam oce. Mikrofony tu jest, a ja jestem i sasino leba. Chma. Kiechlawi mi udge, wasze negat. No tam oce jos. Gadaj, no gadaj. Gari, gari. Gadaj, gaz gadaj. Mucha kaczundi, mucha zanzare. خلقات غشیبه از همون خزن زارت شیبه خلقات هاگیم دارم این کامور دیدم عرویتی داری بسوخ نومم تخود خیلو سنمت که برگرگوی راری خواهی میراری Арвичи. Шервичи сайдан могдис экхма. Цармодгена ар макс. Бодишит. Цан миқварс ме нахэбис рагацэби, ану аражани нахэби да эгетэби супэпши. Koni morča, operas. Rakaj je on sugacija. Rakem rijelo pa... Nivrijani krutani jeni puri, da salijeni. ეს არის ღვთაებრიობა პირველად მომამზადე. მარიამ ბლანკის რეცეპტი. უნდა მცირედი მოდიფიკაციებით. Ani chodí sátia. Tam je armič a mi arca uzme. Uvíkávit lidluši. Mindo da mulga zanzari kvabi. Didi kvabi mindo da. Satsivi uprozorad inda uris muzaharšad. Satsablevizmo sam zadevlal.
არ მქონდა. არ ვიცი. ძველას ენებს აღარ იღებენ. ბანკომატმა მომცა ძველი ასლარიანი. მე ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ მას მე რაც ახლები გამოვიდა, ძველები აღარ მომწონს. მაგრამ გამყიდველმა კი ნაღამ არა იყო. არ ვიცი რატომ. რაღაცას ამბობდა აღარ აიღებენო. იამნიდან თუ რაღაცას. მე ამის შესახებ ინფორმაციას არ ფლობ. თქვენ თუ იცით დაწერეთ კომენტარებში. აი მე რა კარგია. ზუსტად ჩემ წინ დგას ახალ სასტრაფო. ხო პირველ სართულზე ვარ. ჩემს კორპუსში მოვიდნენ. თან მოვიდნენ არა თანამშრომელთან, არამედ პაციენტთან. თანამშრომელთან მოდიან ხო? მაგრამ ახლა გადმოიტანეს მთელი აღჭურვილობა. სხვა დროს გულსაც გავყერებ ბევრს. ამის ისაბ. ცოტაში. თავიდან ვაპირებდი რომ მოკბანკები რო განვაახლე. მარტო ისეთი საჭმელი ყოფილიყო. არა ყოველდღიური. მაგალითად პიცა, ბურგერი, KFC. მაგრამ მასე რო იყოს მაგ შემთხვევაში, მაშინ ისე გამოდის, რომ ანუ უნდა იყოს კუაში ერთხელ ან ორჯერ. რადგან კვირაზე ორჯერზე მეტად, კვირაში ორჯერზე მეტად ეგეთი პროდუქტი არც მინდა, არც არის სასურველი. წვენია გემრიელეს თუ სოკო გიყვართ. ასე მტერი დაგვეცალოს. ხო. აი და მე ვიცი რომ ბევრ ჩემს მაყურებელს ჩემი ვიდეოები უყვარს. სწორედ იმიტომ რომ ყოველდღე ერთად ჭამდით. და ვფიქრობ რომ ასე ჯობია. ყოველდღე გადავიღებ. რასაც ვჭამ, ვისაც გენდობა ჩემთან ერთად მიირთვით. შევეცდები რომ ყოველდღე გადავიღო.
ბუნაში ერთი ორი დღე ალბათ ჩამივარდება ხოლმე. მაგრამ ძირითადად შევეცდები მთელი კვირის განმავლობაში გადავიღო. და კიდე რა. კიდე ის რომ როცა შევჭამ, როცა მენდომება fast food-ი, მივირთმევ fast food-ს. ანუ ისიც იქნება და ისიც. და თან ყოველთვა ერთად შევჭამ. მომგონი ჩანკაია სულა. კომენტარებში დაწერეთ თქვენი აზრი. ეს არის კონკრეტ რომელიც მე მიყვარს ძალიან. თათრულა. Просто ისეთი ტკბილია. მაგრამ დაიდა ჩემო თავდახურულ მაში მოხარშა ქვაბში. და მთელი სიტყვა ისე ზეთ დაესხა. ამიტომ არა ისეთი მშალი როგორც უნდა იყოს. მე საერთოდ მიყვარს ხოლმე გამომცხარი ღუმელში. ხოლმე ვაპირებ რომ გამოვაცხო ხოლმე. უბრალოდ ხუში ბავშვები იყვნენ. და ვერანაირად ვერ მოახერხებდი. ფანტასტიკურია. რა ვიცი. მე მაინც ძალიან მიხარია ჩემი შენაძენი. ამ მიუხედავად იმისა, რომ ლიამ დაიდა ჩემა დამიწუნა. ხელიაო, ქვაბი. ორ წელიწადში გაიხვიტებაო. იმეც დავიტოვებ, რომ ერთი ხუთი წელი მაინც გაძლებს. გაჩვენებთ ბოლოს მანქმინდოს. ფინს ვლოგების არხს უყურებთ იმათ კეთოდინებათ, მაგრამ ექნება არ უყურებთ ვლოგების არხს. ნამცხარევი ტკბილია მართლა. ვისაც გოგრა არ გიყვართ, სცადეთ ეს ჯიში. თეთრი გოგრა რო აი ეს. პროსტა ამის ერთ-ერთი ძალიან დიდი პლუსი სწორედ ის არის, რომ წყლიანი არ უნდა იყოს. მაგრამ წყლიანია. სასრაფო საქმემი. ალბათ სერიოზული არაფერი, იმიტომ რომ რაც კამერა ჩავხდა, მას მე არა. სასწავლო ის ამონა. გახუხული შავი პური არის სასწავლი. ზედმი არ გადასმული კიდე ორ მაგათ სასწავლი.
უნდა წერეთ კომენტარებში რა გირჩევნიათ. კვირაში ერთი ან ორი ვიდეო fast food-ით მხოლოდ. თუ კვირაში ერთი ან ორი ვიდეო fast food-ით და პლუს ჩოლები ადმიანსაც ვჭამ ის ყველაფერი. ეს ჩემი გამომწვარი ჯანჯაფილის ორცხობილა. და აქ ვიღაცა მწყალი დააწვეთა. ძალიან გემრიელია. ეს ის ორცხობილა სანტას რო ახვედრებენ. არა შენ მიყვარს უზომოდ. განსაკუთრებით კბილა უთა. ვჭამე. გენიალურად გემრიელად. ამ სუპს დღეს კიდევ რამდენჯერმე შევჭამ მხოლოდ არაჟნით და კიდე მომშვიდობა ვიცი და მხოლოდ არაჟნით კიდე არაფერს რომ მიატან უფრო მეტი წავა. ვაკეთ ძირფესება, მიყვარხარ ძალიან. მათი ოსამონო მოუფიქროთ, რომ ყოველ დღეს წინ და უკან ვერ გამოვაჩო ჩიალებ. ჩაგისოთ ვიდეოში რა მხელა. ესე მაქ ეხა გამოწეული მოიცა, გაჩვენოთ რომ და ჩემი ეს შენაძე. ბაბა. ჩემი ქბაბა. ასეთი ქბაბი ვიყიდე. ხუთმეტლიტვიანი ინდაურისთვის, საწებლებისთვის და კიდე რაღაცებს არ მქონდა დიდი. უბრალოდ ერთი კი მქონდა, მაგრამ იმაში დაიდა ჩემი სარეცხ ხარშავს ხოლმე ძველებული აბებია ჩემი დროინდელი. რა ვიცი, მაშინია წლების განმავლობაში სარეცხი ფხვნილი არის შიგ და იმას საჭმელში ვერ გამოვიყენებდი, ამიტომ ეს ვიყიდე. და კექსებისთვის ვიყიდე. მომოვაყარო შაქრის პუდრი და კაკაო. კაკაო. ეხა გაჩვენეთ მაცივარს. ახეთ როგორია გამოწეული. აი აქ ვიჩექი მე. ესე გამოწეული მაცივარი და ახეთ სადაა შესაძლებელი. ამე უნდა მოვიფიქროთ. მოგეთ ასეთი ოთხანდელი ვიდეო. ვიდეოს მოგეწონთ და ლაიქეთ. გამოიწერეთ არხი. ძალიან მიყვარხართ. ნახეთ ჩვენი მეგობარი. ჰე. გკაცნით, გეხავით და დრაივით გემშტობთ.